ცოტა მეგობრებო, როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? და მოგიყვეთ დღევანდელი დღის შესახებ. არის ძალიან ცუდი ამინდი, ანუ წვიმიანი ამინდი და არის ცისარტყელა, მოსული ძალიან მოყვარს ცისარტყელა და ეხლა რომ არ გაჩვენოთ, აი არ შემიძლია. აი ესეთი ცისარტყელა. აი ძალიან მოყვარს. ძალიან ლამაზია, აქენ ხომ ანუ უფრო ღია და პატარა იქნება, მაგრამ სინამდვილე იყო ძალიან დიდია. აი ქვემოდან რომ მიწყებს, ხო, არის მუქი და მერე ხრუბლები ეფერება და აი ძალიან მიყვარს და აი გიჟდები აი ამაზე. ისეთი ერთი მულტფილმი ვიცი რა, ვითომ სერიალებიდან, ვითომ ცისარტყელაზე სერიალებიდან, რა ისეთი მულტფილმი ვიცი. მე კუდავალებები მოვილიე ჩემი და ისე წერს და მაგიტომ არის შემოგვიერთდა, თორემ შემოგვიერთდებოდა. მე ახლა მივკეთე სულ სხვა საყურე, იმიტომ რომ გადავიკეთე და ორ კვირაში, ეს კვირაში უკვე რომელიც მინდა ყოველთვის, ანუ ოქროს, ან რომელიმე გავიკეთებ, როცა მინდა და როცა მომისურვება. თუ დღეს გამოვიწვი, ხვალ გამოვიწვი, დღეს გამოვიწვი, მაგრამ ხვალ გამოვიწვი, ზეგას გამოვიწვი და ასე შემიძლია რა. ორ კვირაში, ერთ კვირაში. დღეს არის მეორე დღე აი ამ საყურეების. ძალიან მიყვარს წვიმიანი ამინდი. მით უმეტეს სისარტყელის გამო. ძალიან მიყვარს ქარი, მაგრამ ქარიშხალი არა. ცოტა ქარი რომ არის აი მაშინ. აი ეხა ნახეთ აი ეს ვიდეო, მომდენო ვიდეო. ეს ვიდეო და მგონი კარგიც იყო. ეხა განახებთ გუშინდელ სურათებს. განახებთ აი ეხლა. ეხა უნდა მოგიყვათ გუშინ სად ვიყავით და რა გავაკეთეთ. გუშინ ქონდა გაკვეთილები რა და ქონდა ქართული მათემატიკა და ქართული მათემატიკა მე რქონდა ისტი, მაგრამ ისტი გაგვიჩნდა. მგონიცი რომ ისტი არის კომპიუტერული თამაშები. აი ეგ გაგვიჩნდა. შემდეგ ქონდა მუსიკა და მუსიკაზე ერთი გაკვეთილი უკვე ჩავატარეთ და 50 წუთი მგონი მოვიტევეთ, ხო? და წავედით ეკლესიაში. შემდეგ ეკლესიის ფოტოებს კი ნახავთ აი ეხლა. პამ პამ. მოგიწონოთ აი ეს ვიდეოები, ეს სურათები. აი აქ ვიყავდი ხომ ყველანი წასული რა თქმა უნდა, როგორც აი ამ სურათებში ნახეთ. ყველანი ერთად ვიყავი წასულები. ძალიან კარგი იყო. ავადეთ სანთლები. მასწავლებელთან ერთად წავედით, მოვედით და ძალიან მოგვეწონა. შეიძლება ახლოს იყო ჩვენთან, მაგრამ მაინც კარგი იყო. მით უმეტეს კლასელებთან ერთად წასვლა, ყველა მეთორმეტე კლასელები, მეთერთმა ყველა ერთად ყოფნა წასვლა და ჩვენ ცოტა გვიან მოგვიწვია წასვლა. მაგრამ ჩემი დაც იყო წასული, რა თქმა უნდა. გული არ დაწყვეტია,
ეოღონდ ერთმანეთ ერთად არ ყოფილიყოთ, იმიტომ ის სხვაზე, სხვა გაკვეთილზე წავედა და მე სხვაზე. ის შეიძლება მეოთხეზე წავედა და მე წავედი მესამეზე. ძალიან მიყავართ მასწავლებელთან და ბავშვებთან ერთად სადმე წასვლა, მაგალითად, აი ყველაზე მეტად მიყვარს ექსკურსიაზე წასვლა, იმიტომ რომ ყველანი ერთად ვართ და კარგად ვატარებ დროს რა. აი ეს და ეს იყო სულ. აბა კარგად, გემშვიდობებით, ნახვამდის, ბაი ბაი, ხვალამდე. სუბაში კი დალაიქეთ და გამოიწერეთ ჩვენი YouTube არხი. ან ვისაც არ გაქვთ გამოწერილი, იმას არ გთხოვთ, რომ ვისაც გაქვთ გამოწერილი, კიდე გამოიწერეთ. აბა კარგად, ბაი ბაი. And I'll see you on the weekends, but it doesn't make a difference if I'm lonely or I'm tired. I'm preaching to the choir.